Stina Hut Shabbat, Chuen Davan, and set Tris Post is Ahali Rubrica, Gamar Joba Sihuaro. Gamma Sishemo, she tattooed and wear them in a Gamma. Mishavet Debi, Roma Rebels, Movat on a Chemi Rubrica, also Koshimets Debi to our Gamma Mividar, Chemit Gaval. Monkey Hobbit, Snobby Adamian, a bis Sasquarlo story of the Rodis. Utres mat siquarls kamerjoba da vetsdebi ro is faktebits ganvikhilo tkuentan ertad rats naklebat snobilia tkuentvis tsamqanebistvis sazogadoebistvis moklet chotas vghela var da gimalavt albat metqoba kidets imitom ro pirveli tsardgena gesmis chemi rubrikis romelis arasodes ar gamiketebia rogorc tsamqans da rogorc msakhiobs da rogorc adamians zogadat da da vghela ratom es iseti iseti pakizi tema რომ ძალიან სწორად მინდა მოგაწოდოთ თითოეული ამბავი იმ ძალიან კარგი ადამიანების ჭკვიანების გენიოსების მათი სიყვარულის ისტორიები და მინდა რომ მეც აი ამ ყველაფრით ჩავერთო და ყველაზე მთავარი პროდიუსერს ვეუბნებოდი იცით თქო მე არ მინდა ეს ყველაფერი წავიკითხო ფურცლიდან თქო მე ჩემთვის უფრო საინტერესოა ადამიანურ ენაზე მოთხრობილი აი ეს დიალოგის რეჟიმში და იმედია ეს ყველაფერი გამოვა ნახეთ როგორ წინასწარ შევამზადე რომ კრიტიკისგან თავი და დაიწყო რომ გამოსულია ფაქტიურად. აი ცი რა მინდა ჩაი დავისხათ, ყავა ფერადი ფინჯანი თუ გაქვთ ოჯახებში დაიცხით ჩაი, ყავა და დავსხდეთ მოუყვეთ ვისაუბროთ სიყვარულზე. მე მინდა ჩემი პირველი რუბრიკის პერსონაჟები გითხრათ და გმირები, ესენი არიან ძალიან დიდი კომპოზიტორის, ჩემი ბავშვობის ყმაწულქალობის კომპოზიტორის, სულ მუდმივად იყო მისი მუსიკა ჩემთან ყურში და სამზარეულოში, რადიოში მოდა ხშირად. ალექსანდრე ბასილაიას სიყვარულის ისტორია მინდა მოგიყვეთ და ლუიზა კობალაძის. მოკლედ როგორ დაიწყო მათი სიყვარულის ამბავი? სანამ დაიწყოს, ეხლა რა გამახსენე, იცი ეს რადიოდან ისმოდა და სანამ დაიწყოს ეს გადახვალ, რა მახსენდება, იცი რომ ძალიან პატარები ვიყავით ხო მაშინ რა ხდებოდა ფილარმონიაში, ეწყო და მთელი ამბავი და ბილეთს თუ ისშოვიტი, ესე იგი ძალიან მაგარი ტიპი ყავი და ეს რა მახსოვს ფილარმონიის აი ეს ალღოვანი ფარდა, რაღაცნაირი მუსიკა ქონდათ, ეს ფარდა ესე ავიდოდა და წითელი როიალი. წითელი როიალი. და გამიძარე ბოთხოს ბასილა. ხა, თუ კონცერტზე ვერ მე ყოფილა რომ ვერ მოვხვედრილვარ კონცერტზე და სამზარეულოს კედლის რადიოთიც ბედნიერი ყოფილვარ, რაღაცნაირ შავბნელ 90-იანებში, მოკლედ იყვნენ ჩვენ სირგული ვისეთი ადამიანები, ვინც ძალიან კარგ განცდებთან არიან კავშირში და სულ გათბობდა მისი მუსიკა. ნამდვილად და არ შეიძლება. ეხლა რაც შეეხება მათ სიყვარულის ისტორიას, გამარჯობა როდის უთხრეს ქალბატონმა ლუიზამ და ბატონმა ალექსანდრემ ბუთხუზი ასე ეძახდნენ, ბებიაც შეურქმევია ეს სახელი, როგორც ჩვენ ეფერებოდა ჩემო ბუთხუზა ბუთხუზაო და მე ქალბატონი ლუიზაც ასე მიმართავდა და მე საზოგადოებამაც აი ასე ბუთხუზით მოიხსენიებენ დღემდე. ნამდვილად. მათი სიყვარულის ისტორია დაიწყო ტყიბულში. ბავშვობაში. ესე იგი ბუთხუზი ყოფილა 14 წლის. დია, ქალბატონი ლუიზა 3 წლით უფროსი კლასე, ანუ გოგოს და ყოფილა ბუთხუზის კლასელი. ნახე როგორი ამბავია. ქალბატონი ლუიზა და პირველივე დანახვისთანავე შეყვარებია ალექსანდრეს. ეს რუბრიკას ჭირდება ჩაის ფინჯნები. კი ბატონო. პირველივე შეხვედრის დანახვისთანავე ალექსანდრეს შეყვარებია ქალბატონი ლუიზა და თვითონ ვერ გაბედა მისვლა და გაუგზავნა მეგობარი სიყვარულის სასახსრელად. რა თქმა უნდა, მე ოც შემიუარეთ გავისტუმრეო, რას ლაპარაკობ, ყარ გადაირეთო. ჯერ ეს ერთიო არც შემიხედავს ეგეთი თვალითო და სკოლაში რომ მივდიოდი ხოლმე, ყოველთვის უკან მომყვებოდაო და მაკონტროლებდაო მისამართთამდე როგორ მივედიო და მე ამას ვგრძნობდი რომ მომყვებოდა. მოკლედ იმდენი ქნა რომ ერთი ფაქტია ძალიან საინტერესო, როდესაც გახდა 17 წლის ალექსანდრე ბასილაია, თა როგორც ყובה მე ქალბატონ ლუიზა რომ 17 წლის რო გახდა, ვიფიქრეო რომ პასპორტს გავგზავნიო, აი უკვე დიდი ბიჭი ვარო, მიხდი, პასპორტს გავგზავნიო და ხელს მოვაწერინებო და თუ მშობლებმა მამიკრძალესო ეს ამბავიო, იმ ფურცელს ამოვხევა, მაგრამ ჩემი გულიდან ვერ ამოვგლეჯ ამ სახელს და გვარსო. ასეთი ისტორიაც ქონდათ მათ და როდესაც მოკლედ გახდა
17 წლის ალექსანდრე ბასილაია, რა თქმა უნდა, არდანებდა და კიდევ ერთხელ სცადა მან სიყვარულის ახსნა და გამოუვიდა. კიდევ ერთხელ მიესალმა სიყვარულს და ორივე ერთად უთხრეს სიყვარულს. გამარჯობა, 3 წლის შემდეგ. ისე მოხდა, რომ მე ბასილაების ოჯახი გადმოვიდნენ თბილისში საცხოვრებლად. ასევე ქალბატონ ლუიზას ოჯახიც და მაშინ რადგანაც ითვლებდა გადაწყვიტეს რომ ხელი მოეწერათ ჩუმად. მაგრამ რადგანაც ბიჭი ამ შემთხვევაში ბუთხუზი იყო არასრულწლოვანი. მაშინ მატჩის ბიუროში ჩავაწყვეთ ეგ ამბავიო ბჭყალებში და მოეწერეს ხელი ჩუმად. თუმცა ერთად არ გადასულან საცხოვრებლად. რა თქმა უნდა ალბათ დღის განმავლობაში სულ ერთად იყვნენ, მაგრამ ის ოჯახში მიდიოდა, ის მერე ოჯახში მიდიოდა. როგორც ჩანს ალექსანდრეს ოჯახი გარკვეულ წინააღმდეგობაში მოდიოდა, რადგანაც თვლიდნენ, რომ ჯერ ძალიან ახალგაზრდა იყო მათი ბიჭი, იმიტომ რომ სწავლობდა კონსერვატორიაში და სადაც ალა ახლა ოჯახისთვის. მეორეც ის, მე მგონი, ძალს, ასე ვთქვათ, არამეგრულ წარმომავლობაზე კონტაქტ ცოტა ძახილის ნიშანი, ალბათ როგორც ხდება ხოლმე. მაგრამ როდესაც 3 თვის 2 სულ ფეხმძი მეტი იყო ქალბატონ ლუიზა, მიხვდნენ, რომ მათ ცალ-ცალკე ცხოვრება აღარ შეეძლოთ და ისინი ერთად უნდა გადასულიყვნენ და ალექსანდრე ბასილაიამ დედას მიწერა წერილი. იცი რა, მეო გამარჯობა ვუთხარიო სიყვარულსო, ნუ რა თქმა უნდა ამ ტერმინოლოგიით არა, მე რაღაც ინტერპრეტაცია ვაკეთებ ჩემებურს. მიწერა წერილი, უთხრა რომ მე ცოლი მყავს და წავედიო და პატარა ჩემოდნით გადავიდა ქალბატონ ლუიზასთან ერთად საცხოვრებლად, სადაც საყოფა ცხოვრება ნივთები, ორი ჩანგალი, ორი კოვზი, ორი დანა, ესეთი ოჯახური. მე ვფიქრობ, ეს არის ყველაზე ძალიან ისეთი ამ მომენტმა, როცა რაღაც მასალას ვეძებდი, ძალიან ამიჭყა გული, იმიტომ რომ ოჯახის შექმნა საყვარელ ადამიანთან ზუსტად აი ამ ყოფითი ამბებით იწყება, რომელიც ჩემთვის ძალიან ისეთია ამაღლებული. თორე როცა ადამიანი არ გიყვარს კოვზი და ჩანგალი ძალიან უმნიშვნელოა, მაგრამ როცა გიყვარს ყველაფერი რაღაც თვისებას იძენს. გადავიდნენ ერთად საცხოვრებლად, როდესაც მათ შვილი შეეძინათ 6 თვის იყო ბავშვი, როცა ოჯახი შეურიგდა მოკლედ მათ ერთად ცხოვრებას და ბოლომდე ერთად ცხოვრობდნენ და ერთი ძალიან ისეთი სიმღერა მინდა გითხრათ ზღაპარი სიყვარულისა, საიდან მოვიდა, ანუ ინსპირაცია საიდან გაჩნდა. მორის ფოცხიშვილი ყოფილა სტუმრად მათთან და წიგნის უკანა ყდაზე იყო მიწერილი ფრაზები: მერე ყველაფერი ნელდება, მერე ყველაფერი ძნელდება, ვნება მდუმარებით დუნდება და აი მომენტალურად როიალთან დამჯდა რა ალექსანდრე ბასილაია, რა თქმა უნდა, ალბათ ენერგეტიკულად თუ თვალით მიიწვია პარტნიორი ქალბატონი ლუიზა და დაიწერა ეს შესანიშნავი მელოდია. მე მეორე დღეს წასულა მორის ფოცხიშვილთან სახლში, რომ უკვე ტექსტი, სრული ტექსტი სიმღერის დაწერილიყო და აი ასე შეიქმნა არაჩვეულებრივი სიმღერა და მე დარწმუნებული ვარ, აი ამ სიმღერის ფონზე ძალიან ბევრი ადამიანი გაბედნიერებულა, ბევრს აუხსნია სიყვარული, ბევრს უტირია, მაგრამ ხანდახან ეგ ტირილიც ტკბილია. ანუ თათული ჩვენი ხარ უნდა გამოგვეპაროს, ზღაპარი სიყვარულს სხვა სიმღერაა კიდე, აი მე რომელსაც ის კიდე, აი ხე რომელსაც ყვები ის კიდე და ქალბატონ ლუიზას სულ ამბობს, რომ ამბობს, რომ იცი რა, ის ჩემ პირდაო, რომ არასოდეს მიგატოვებო და ის ამას ასრულებსო. არასოდეს მიუტოვები ვარო, ის ყოველთვის მოდის ჩემთან, ოღონდ სიზმრებშიო და მერე ვნახოთ რა იქნება. გამარჯობა სიყვარულო. მართლა ახლა სიცოცხლე
ხარულად მენამე მეც შემიძლია ტაშით მივეგებო ამ არაჩვეულებრივი წყვილის არასდროს მომდა სიყვარულს და თათული მე შემიძლია გითხრა რომ მე ვარ პირველი გულშემატკივარი შენი ვინც შეიყვარა კი არა გაგიჟდა ამ შენ რუბრიკაზე და გამარჯობა სიყვარულზე მეგობრებო ეს ხო ძალიან მაგარი წარდგენა სიყვარულის ისტორიის ხარ პირველი რატო გადავიდა მე ასეთი ადამიანურ ენაზე მოყოლილი ისტორიები აი ეს იყო ზუსტად ის ბუნებრივია ხო მე ვიდრე ხო და ჩვენთვისაც. მადლობა ჩელიკო. არაფერი გაქვს სამადლობელი.